ფლანგზე წარმოუდგენელია. მძიმე ცენტრალური მცველია ბალაძე ამ შემთხვევაში დარტყმა და თელავს გააქვს უკვე პირველივე ტაიმში. რა თქმა უნდა უპირატესობით ისარგებლა თელავმა და ინიგო მარტინი გადანილი გოლის 0-1 თამაშგარი აქ არ არის დაჩის ნობილაძის საგოლე გადაცემა აღნიშნოთ და კარგა ბურთი და ძალიან სახიფათო იერუში თელავის პაშალიშვილი გარბის საჯარიმოსკენ ეხსნება ინიგო მარტინი მიიღეს მარტინი ბურთს და არტყამს და გაიტანს მეორე გოლს დინამო ბათუმის კარში 0-2 ხდება ანგარიში ინიგო მარტინის სამწუხაროა შეიძლება ვინმე ახლა ობიექტურობაში უბრალოდ ობიექტურობა დაამიზანოს ობიექტურობაში დამდოს ბრალი კი ბატონო ეს თქვენი ნებაა მაგრამ სამწუხაროა ბათუმის დინამოს ხო ზოიძეზე უნდა გითხრათ აუცილებლად ის რომ ის საქართველოს 19-მდე ნაკრებში იყო გამოძახებული ახანაგურ მატჩში საბერძნეთთან მიიღო მონაწილეობა აქ კი მესამე გოლი გადის ბათუმის დინამოს კარში და ვინ არის გადანილი გოლის ავტორი ხოლო ეს გვაინტერესებს რამდენიმე წუთის წინ შემოვიდა მოედანზე თუ არ იყო აქ თამაშგარე ნახოთ მომენტი გაატარა არაბულიდან თუ მოახერხებს გატანას და ანგარიში ჩამორჩენის შემცირებას გვერდი მარა გამორბენი დარტყმა და 1-3 ხდება ანგარიში აბრუნდება დინამო თამაში გაჭირდება მაგრამ შესაძლებელია ეს მესამე გოლი აბსოლუტურად გორის დილას შორის ვფიქრობ საკმაოდ საინტერესო შეხვედრა გამოვა გათამაშების ცხრილის ლიდერი გორის დილამ სტუმრობს წყალტუბოს სამგურალოს ნახოთ ჯერ ეს ეპიზოდი კარგი მცდელობა სტუმართან მხრიდან და საბოლოოდ აქ დამატებაზე თამაშობენ კარგად სტუმრები და ძალიან სწრაფად იხს რამდენად შეასრულებს ზუსტად ჯერჯერობით საჯის სასტვენის არ გაგვიგია საბოლოოდ კი უკვე ალბათ მისცემს ნიშანს იკაჩეიშვილი გავიგონეთ სასტვენის ხმაც გამორბენი დარტყმა და ზუსტია 1-1 ყველაფერი ისევ თავიდან იწყება მე-15 წუთზე სამგურალმა აღადგინა წონასწორობა და ისევ 15 წუთის განმავლობაშიც ეს ტენდენცია მნიშვნელოვნად არის შენარჩუნებული მშვენივრად შეასრულა ფანცლოიამ ესტრიანი და ლაშა შერგელაშვილის შემოვლენ სათამაშო მოედანზე 17 ნომერი თამაშობს ალიჯორიანი ჯერ ეს ეპიზოდია სანახავი დარტყმა და დილას მოთამაშეებმა მოახერხეს გოლის გატანა გადანილი გოლის ავტორი სირილ ედუძი რომელიც ძალიან აქტიურად ჩაერთო დანელმა მოთამაშემ და ეს მისი მეორე გოლია ამ სეზონში კიდევ ერთხელ განმეორები ძალიან სწრაფად აქ მიუახლოვდა მეტოქის საჯარიმოს და საბოლოოდ გასვლამდე და ასე შემდეგ იმ პერიოდში ერთად მოღვაწეობდნენ სანდრო ალთუნაშვილი და გია გეგუჩაძე და იწოდნენ დინამო ბათუმის წარმატებებს. ახლა ისინი იგივეს გააკეთებენ, ოღონდ იბერიაში, რომელიც იგებს ამ შეხვედრას და იგებს გურამ გოშთელიანის გოლით. მოადუნეს ყურადღება სტუმარი გუნდის ფეხბურთელები გიზი მამაგეიშვილი. მისი ჩაწოდება გოშთელიანი მაგრამ არც ვეტერანი არის შუა ასაკში, ყველაზე კარგ ასაკში პრინციპში 25-დან 30-31 წლამდე ასაკში ფეხბურთელები რომ არიან ხოლმე. იგივე შეიძლება ითქვას ამ მოთამაშესაც ხარაიშვილი 1-1-ია დაარტყა და გაათანაბრა ანგარიში. ასე მარტივად არა, მაგრამ მალე აღადგინა წონასწორობა დინამო თბილისმა გიორგი ხარაიშვილი ხდება გატანილი გოლის ავტორი. კარგი ოდნავ გამოფხიზლდა დინამო თბილისი, გადავიდა მეტოქის ნახევარზე, შექმნა რამდენიმე მომენტი და საბოლოო ჯამში აგერ ხარაიშვილმაც გაათანაბრა ანგარიში 1-1 და ყველაფერი იწყება თავიდან წინ ძალიან საინტერესო თამაში გველოდება დაკარგეს ბურთი და დაიწყო დინამოს კონტრშეტევა ხარაიშვილი მაგარი პასი გააკეთა სირაძე 2-1 არიან დინამოს ფეხბურთელები სირაძე და დინამო თბილისმა მოახერხა წინ გასვლა მატჩის მე-80 წუთზე ორ ეფექტურად ითამაშა აქ ირაკლი სირაძე ხდება მარცხენა ფლანგზე შერბენილი აი თამაშგარის ხაზი აქ შემოწმდება, მაგრამ დიდი ალბათობით გოლი ჩაითვლება, რაც ამ გამეორებიდან ჩანს და აი აქ ვიფიქრებ პირადად რომ პასს გააკეთებდა. ამ მომენტში გაგრილთა 29 წლის
მეკარემ ჩაწოდება საჯარიმოში მეორე სართულზე ბრძოლა ბურთისთვის და რა ბურთი მოიგერია აქაც სიუკავებმა, მაგრამ საბოლოოდ მაინც მოახერხეს მასმიძლებმა გოლის გატანა და გატანილი გოლის ავტორი გახლავთ გოგოლაშვილი თუ არ ვწდები გაგრას მეკარის მხრიდან, მაგრამ საბოლოოდ მაინც შეძლეს მასმიძლებმა გატანა. კიდევ ერთხელ განმეორებით თორნიკეძებნიაურს ერთი გოლი და ერთი საგოლი გადაცემა აქვს ამ სეზონში შესრულებული. ნახოთ ამ ეპიზოდში შეძლებს თუ არა მეორე გოლის გატანას. დარტყმა ზუსტია 2-0 და გარეჯი შესვენებაზე გადის ორ ბურთიანი სხვაობით 2-0. პირველი ტაიმი ამ ანგარიშით მოიგეს საგარეჯოელებმა. მათ შეასრულა ძებნიაურმა ეს 11 მეტრიანი. კიდევ ერთხელ განმეორებით ვერ გამოიცნო აქ კუთხე. ებაშვილი აქ უკვე ჩაწოდება დარტყმა და გაგრელებმა შეძლეს ანგარიშის სხვაობის შემცირება. დავით გოცირიძე გატანილი გოლში. კიდევ ერთხელ განმეორებით ეს ეპიზოდი თქვენს ეკრანებზე. ეს მარცხნიდან ჩაწოდება და მარზე ზოიძე იხსნება აქ მარცხნივ და ძალიან კარგი დროული გადაცემა ცინცაძის შესრულებით. ზოიძე ჩაწოდება საჯარიმოში დარტყმა და გოცირიძემ დუბლი შეასრულა და ანგარიში გაათანაბრა დღევანდელ შეიძე სათამაშო მოედანზე და ჯერ 66-ზე და მერე უკვე 86 წუთზე მოახერხა მან დუბლის შესრულება. ზოიძის ჩაწოდების შემდეგ მეორე სართულზე აქაც დავით გოცირიძემ აჯობა. ფეხბურთელები ამ ლეგიონერების წარმატების ფონზე იზრდებიან, მაგრამ ჯერჯერობით სადამ მსგავსი სიტუაცია და მსგავსი მოცემულობა არ გვაქვს, ყოველთვის ვიტყვით რომ ჯობს ალბათ, მაინც რომ უფრო ქართველმა ფეხბურთელებმა ითამაშონ. აქ სახიფათო ეპიზოდი შეიძლება გამოვიდეს, დარტყმა და ანგარიში გაიხსნა. ფოთელმა ფეხბურთელებმა გაიტანეს შეხვედრის 51 წუთზე. გაუტანა იბერიას წინა ტურში, შვენიერი აი ხედავთ. ეხა მეკარე ამ შემთხვევაში შეიძლება ბევრმა თქვას რომ ახლო კუთხეს ფარავდა და ბურთი შორეული კუთხისკენ იყო გაგზავნილი, მაგრამ მაღალი ჩაწოდება, მანეს დარტყმა დამატებაზე ძალიან კარგი იყო იონსენი და კიდევ ერთი გოლი მისი შესრულებით. ბევრი იონსენი ყველაფერი მეკარემ მოიგერია, განმეორებით ნახოთ. მანე ურტყავს ფაქტია. არა, რა თქმა უნდა შერიფია, იონსენი იდგა იქვე. სატელევიზიო სიგნალში აშკარად შეაქვს კორექტივები, აქ ფოთელი ფეხბურთელები სწრაფად გადადიან, ფაჩულია არის ბურთით საჯარიმოში. შევიდა, პასი გააკეთა, იქ დაუწდა, დარტყმა და კიდევ ერთი გოლი დღევანდელ შეხვედრაში 68 წუთზე. ისევ კაპანაძე, ფაქტი ერთია, კაპანაძე ძალიან იღბლიანად აღმოჩნდა იმ მომენტში. აი ხედავთ აქ შიმიჩს ფეხი უწდება, იქ ფოთელი ფეხბურთელები კარგად გაერკვნენ სიტუაციაში ის დროს. გამორბენი და გაიტანა, ანგარიში გახდა 2-2. უკვე 87 წუთია, მაგრამ დრო ჯერ კიდე ძალიან ბევრია, რადგანაც პაუზა იყო მინიმუმ 7 წუთებდა თუ არა და კიდევ ერთხელ გადაარჩენდა თუ არა თავის გუნდს, აი ეს საინტერესო იქნებოდა, მაგრამ არა. ვერ მოახერხა ამ შემთხვევაში ეს 18 წუთია დამატებული და გაიტანა იონსენმა გაიტანა 3-2. არ ვიცი, საჯმაა ჩვენა თუ ტიტრის 18 წუთი ძალიან ბევრია. არ ამგონია ასეთ სიტუაციაში ცუდია ასეთ ფეხბურთელები რომ იქნას გაძევებული, მაგრამ ერთი მატჩის გამოტოვება მას მინიმუმ ალბათ ერთი მატჩის მოუწევს. აქ ვინდა არტყავს მამუჩაშვილი თუ ღუდუშაური, მამუჩაშვილი გამორბენი დარტყა და თავისი პირველი გოლი გაიტანა ტორპედოში დაბრუნებულმა ვლადიმერ მამუჩაშვილმა. ყოჩავია დაპირთქვათ, მაგრამ ეს ჯარიმა ძალიან ეფექტური იყო და ძალიან კარგი იყო ტორპედოს მაისურით ეროვნულ ლიგაში.